სალამი მეგობრებო, დღეს არის ხუთშაბათი, 14 რიცხვი. მინდა წარმოგიდგინოთ Hyundai Tucson-ი 2023 წლიანი ჰიბრიდული ვერსია. აი, სავარაუდო ფასს ყველა კითხულობს, გავაჟღერებ ამ ვიდეოს ბოლოში. ეს ავტომობილი გამოდის დღეს ხუთშაბათს 14 რიცხვში. არის დაზიანებული, აი, მოხსნილი აქვს წინა ბამპერი და მარცხენა წინა ფარი. და ფარი, რა თქმა უნდა. აი, ბალკებში და სტოიკებში ეს დაუზიანებელი ავტომობილი არის და მე ვიტყოდი, რომ მცირე დაზიანება არის ძალიან. აი, კაპოტი ხელშეუხებელი არის, სავალ ნაწილშიც ხელშეუხებელი არის, ავტომობილი იქოქება დადის სტატუსით არის, მეტი დაზიანება არ აღენიშნება ამ ავტომობილს, აირბაგ გაუხსნელი არის. ავტომობილი არის პანორამული ლუქით და კარგი კომპლექტაცია. მე ვიტყოდი, რომ ეს ავტომობილები ძალიან ვიზუალურად მე პირადად ძალიან მომწონს, ძალიან მისაღები არის ჩემთვის ამ ავტომობილის ვიზუალიც და კომფორტიც. აი, მოყვება ეს დეტალებიც, ფარი, ბამპერი, აი, მარცხენა ფრთა, მოწვე და მოყვება ამ ავტომობილს. ეს ავტომობილი გაიყიდება დღეს ღამის თაიმ აუქციონზე. გარბენი აქვს 78000 მილი და სავარაუდოდ ჩემი აზრით გაიყიდება სადღაც 11,000 დოლარის ფარგლებში. ტრანსპორტირება, რაც შეეხება ტრანსპორტირებას, ამ ლოკაციიდან საქართველომდე ჯდება 2035 დოლარი ამ ავტომობილის ჩამოყვანა. სავარაუდოდ 11,000 დოლარში რომ გაიყიდოს, დანამატით, რომ ვთქვათ, პირობითად 11-ად გაიყიდა, 12 დაждდება დანამატით. სადღაც 14,000 დოლარში უკვე გეყოლებათ საქართველოში. თუ ვინმე ხართ დაინტერესებული ესეთი ავტომობილის შეძენით და ჩამოყვანით, დაგვიკავშირეთ. ჩვენ ვართ კომპანია 2M Cars-ი, ქუთაისის ფილიალი, ჩვენი ადგილმდებარეობაა გალაქტიონ ტაბიძის 6 ნომერში, რუსთაველის ხიდთან. ჩვენი ნომრის სანახავად კი შეგიძლიათ გადახვიდეთ ჩვენი პროფილის მთავარ გვერდზე და იქ იხილოთ.